მეორე კახოდაგიანი იზოლაციის პერიოდში ქალები პოტენციურ მოძალადეებთან ერთად დარჩნენ. სწორედ ამიტომაც შევხვდით მე და ჩემი მეგობარი ამ კამპანიაში, რომ ქალთა საინფორმაციო ცენტრს ჰქონდა ძალიან საინტერესო კამპანია, რაც მიზნად ისახავდა იმას, რომ ქალთა მიმართ ძალადობა ყოფილიყო მაქსიმალურად აღმოფხვრული. საინფორმაციო პერიოდი მდავარი ვარ დღეს და თქვენ ასკრინზე შევაიქნება. ნუ დღეს ერთხელ ხვაქ რაღაცა. მე გადავიდეთ მერიაში. კარანტინის პერიოდში და კარჩა კიდელობაში იმატა ძალადობის შემთხვევები. და მობაილ აპლიკაცია Astronomy Georgia მანამდეც არსებობდა, მაგრამ ამ პანდემიის პერიოდში დაემატა SOS ღილაკი. ამიტომ ერთი ღილაკზე დაჭერით უკვე მიდის შინაგან საქმეთა სამინისტროში ზარი. ეს პროგრამა არა იმდენად გავრცელებული, რამდენადაც არის საჭირო. ამის გამო ხალხის ინფორმირების მიზნით ვარიგებ საინფორმაციო ბუკლეტებს. ამ პრობლემას ვერ გამოკვლევდებით მარტო ოთახებში და კაბინეტებში ჩნდომით, ასევე დავდივართ გარეთ, ვესაუბრებით საზოგადოებას, ქალს, კაცს, ბავშვსაც ამ პრობლემის შესახებ და ვაანალიზებთ იმას, რომ ხმის ამოღება არის ყველაზე დიდი საშუალება ამ პრობლემის დასამარცხებლად. ძალადობა მხოლოდ სიჩუმეში ყვავის. სწორედ ამიტომ კამპანიის მიმდინარეობის დროს არა მარტო ქართულ, არამედ სომხურ, რუსულ და აზერბაიჯანულ ენებზე ვაწვდით მოსახლეობას ინფორმაციას. მოგესალმებით. ეს აპლიკაცია არის ახალი, ძალადობის პრევენციის მიზნით შექმნილი. თუ გაქვთ ინფორმაცია ძალადობის შესახებ, აუცილებლად გამოიყენეთ და მიმართეთ შესაბამის ორგანოებს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. მართალი ახლა ჩვენ მუნიციპალიტეტის ცენტრში ვიმყოფებით, მაგრამ მთელი მუნიციპალიტეტის მასშტაბით ხდებოდა ინფორმაციის მიწოდება თითოეულ სოფელში. ხალხს მივაწოდეთ ინფორმაცია ამ აპლიკაციის შესახებ და თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის ასევე ქალთა ძალადობის აღმოფხვრა.